მე მხატვარი ვარ და მიყვარს ხელოვნება. თვალს ვადევნებ და ვეცნობი საქართველოსა თუ მსოფლიო კულტურის მნიშვნელოვან მიღწევებს. ვაანალიზებ ისტორიას და ვავლენ საინტერესო ფაქტებს. ამ სფეროში არსებულ პრობლემებზე ვესაუბრები თანამედროვე არქიტექტორებს და მხატვრებს. კითხვებს უსვამ კურატორებსა თუ კრიტიკოსებს. ვისმენ პროფესიონალების და ფსიქოლოგების აზრს. ჯერა, რომ ჩვენი შვილების განვითარებაზე ხელოვნებას დიდი გავლენა აქვს და მსურს გავაცნობათ ეს საოცარი სამყარო. მე მაია კაკაბაძე, ყოველ შაბათ 18 საათზე საავტორო გადაცემით კონსტრუქცია ვისაუბრებ ხელოვნების სამყაროს კულტურაზე. რადიო საქართველოს ხმა, შაბათს 18 საათზე კონსტრუქცია. მოგესალმებით, რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერშია მაია კაკაბაძის საავტორო გადაცემა კონსტრუქცია. ჩვენ ვაგრძელებთ წინა გადაცემიდან მოყოლებულ ხაზს, ხელოვნება და მისი როლი ჩვენი შვილების და განვითარებაში. წინა გადაცემაში ჩვენ შევეხეთ ხელოვნების, კერძოდ სამხატვრო სტუდიების მუშაობასა და მხატვრობის განვითარებასა და სწავლებას ჩვენს გადაცემაში, ხოლო დღეს ჩვენი სტუმარია ქალბატონი ნანა ზარქუა, მუსიკოსი, პედაგოგი და სტუდია ვარსკვლავების დამაარსებელი და ხელმძღვანელი. თემებით: რა მნიშვნელობა და როლი აკისრია მუსიკასა და სიმღერას ჩვენი შვილების განვითარებაში, რა მნიშვნელობა და შედეგები აქვს ამ აქტივობას სპეციალური დანიშნულების მქონე ბავშვებში, რა პრობლემებს აწყდებიან სკოლაში მოღვაწე მუსიკის პედაგოგების საგნის სწავლებისას, როგორ აღმოვაჩინოთ ნიჭი და რა მეთოდებით მუშაობენ სტუდიის ხელმძღვანელები სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებთან. იაქტიურეთ და შემოგვერთით გადაცემის მსვლელობის დროს ნომერზე 79-02-03-303 მობილური ოპერატორიდან დაუმატეთ 0. ასევე ჩვენი Facebook გვერდის საქართველოს ხმა 7 და 9 საშუალებით შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი შეკითხვა. ქალბატონო ნანა, მოგესალმებით. პირველ რიგში კეთილი იყოს თქვენი მოგწანება ჩვენს სტუდიაში, ჩვენს გადაცემაში. მოდი ცოტა მცირე ბიოგრაფიული ცნობები მოგვაწოდეთ თქვენს შესახებ თავდაპირველად. საიდან დაიწყეთ, საიდან მოხდით, როგორ დაარსეთ სტუდია, როგორ მოხდით სკოლებში და ასე შემდეგ. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დავიწყეთ იქიდან, რომ დავიბადე წალენჯიხის რაიონში. დაამთავრე პირველი საჯარო სკოლა. ჩვენ დროს იყო საღამო სკოლები და მეცხრე კლასის შემდეგ, საღამო სკოლის დამთავრების შემდეგ მოხდა ისე, რომ ერთ ახალი გახსნილი იყო გიმნაზია, სადაც დირექტორმა დაურეკა დედას და უთხრა, რომ თქვენი შვილი მინდა, რომ ჩვენთან მოვიდეს, ნუ აქტიური მოსწავლე ვიყავი, როგორც ჩანს, და დაიმახსოვრა და მინდა, რომ მოვიდეს და მუსიკის გაკვეთილები ჩაატარო, ცოტა უცნაურად ჟღერს, მაგრამ მეცხრე კლასის დამთავრების შემდეგ მუშაობაში ჰქონდათ იმ ხელა კომპეტენცია. კომპეტენცია ის, რომ გავიზარდე მუსიკალურ ოჯახში, დავდიოდი ყველგან, თუ რამე მუსიკალური არსებობდა. ყველაზე დიდი წვლილი, რაც მიუძღვის ჩემს მუსიკალურ განვითარებაში, ვისაც მიუძღვის, ეს არის დეიდა, რომელმაც გამზარდა, იყო პედაგოგი სკოლის და აი მინდა მოვიკითხო აქედან, ემიგრანტია ქალბატონი ქეთევანძაძამია, რომელმაც ყველაფერი ჩადა იმისთვის, რომ მე ასეთი ვყოფილიყავი. დღეს ახლა ვინც მიცნობს, ვინც იცნობს ქეთოს, ყველა იტყვის, რომ აი პატარა ქეთო დატოვა აქ საქართველოში და თვითონ იქიდან კიდე იქ კიდე სხვა თემებშია ჩართული. ასე რომ იმდენად სოლო კონცერტებიც კი მქონდა ჩემი ბავშვობიდან. პირადი სოლო კონცერტი მახსოვს, მეცხრე კლასში ვიყავი, რომ ჩავატარე რაიონში, ყველა მიცნობდა პატარა რაიონი მაინც რაღაცას, ყველა ჩემზე ლაპარაკობდა, ეს ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებდა და ასე რომ ასეთ გადაწყვიტა ქალბატონი იმეზა. ასეთ პატარა ასაკში არ გაგიჭირდათ სკოლაში მუშაობა ბავშვებთან? არ გამიჭირდა, იმიტომ რომ ხომ გევნებით, ეს ქეთო დეიდა ჩემი იყო ისეთი, რომ აი ისეთ ღონისძიებებს აკეთებდა, აი ხამები არ მეძინა, ერთი სული მქონდა, რომ მეც როდის გავაკეთებდი ამ ყველაფერს. და პირველი ღონისძიება, რომ გავუკეთე გიმნაზიას, როცა ვიყავი მეცხრე კლასში, უკვე მოთხოვნადი რომ გახდები და აი ყველას რომ და ჩვენც მინდა, მე ისეთი კარგი გამოვიდა, ისეთი სასიამოვნო იყო, მახსოვს პირველი ჰონორარი, რაც ავიღე 100 ლარი, უკვე ვიყავი ბედნიერი. აი მე ხელფასი მქონდა, როცა დედას ქონდა ხელფასი, მაშინ
16-17 ლარი საავადმყოფოში ექიმებს დაიქმნა. აი ესეთი სხვაობა იყო. და 100 ლარი იყო ჩემი ხელფასი და აი მაშინოვანებისგან ხო თანხად ითვლებოდა ეს რა თქმა უნდა და ეს იყო პირველი ჰონორარი რაც აიღე და კონცერტებიდან შეხეთაშორის ჰონორარები მქონდა. ნუ ასე რომ ძალიან ცნობილად გზნობდი თავს და ვიტუაზე არ ვიყავი, დავდიოდი სხვადასხვა ფესტივალებზე, კონკურსებზე, ეს იყო ბორჯომში, ზუგდიდში და ამას ყველაფერს აკეთებდა დეიტა ჩემი. ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ მე გავზრდილიყავი მუსიკალურად, მქონდა ლაღი ბავშვობა და ყოფილიყავი ბედნიერი. აი ეს ყველაფერს აკეთებდა ამისთვის და მე უჯერებდი და ფათაშორის ერთადერთი რაც გრჩებოდა თქვი ხოლოდით ამ ხო რა თქმა უნდა ყველაფერში მეყვებოდი ოღონდ მიკროფონი დამეჭერა ხელში და არ მიდოდა არაფერი საერთოდ მე ინტერესებდა არაფერი ოღონდ მე მღერა ეს იყო ყველაზე დიდი ბედნიერება ჩემ ამით ცხოვრობდით ბავშვობით ეს სული არის ხო თბილისში როგორ აღმოჩნდით ხო აი ხა თბილისში როგორ აღმოჩნდით თბილისში ზუგდიდში ერთ-ერთი ფესტივალი ჩატარდა 26 მაის ღიაცის ქვეშ აი ხა წარმოგიდგენიათ ზუგდიდი არ არის პატარა ქალაქი ძალიან ლამაზი ქალაქია, ძალიან ისეთი სიტუაცია იყო ისეთი, რომ სტუმრები იყვნენ ჩამასულები თბილისიდან და 26 მაის ჩემი ერთი სიმღერა ჩასვეს. ეს იყო ძართული ცნობილ მომღერლებთან ერთად ერთი სიმღერა იყო ჩემი ნომერი ჩასმული. რომ დაამთავრე სიმღერა კიბებიდან ჩამოვდი სცენიდან, ჩამოვდივა და ვიღაცა შავგრემანი ძალიან ლამაზი თბილისელი ქალბატონი მოდის ჩემთან და სახელს და გვარს მეუბნება რა ქვია საცხოვრებ ეხლა მე უნდა წამოხვიდე ჩემთან ერთად და ვიფიქრე დეიდა აქ და შევეკითხები მე არა მე თქვენ დეიდასაც ნახავ უნდა დაგელაპარაკოთო ასე ასე და გაგვიყვანა ეს იყო ნონა გაშათრიშვილი დღეს არის ნონა გაშათრიშვილი სუხიშვილების სამხატვრო ხელმძღვანელი თუ არ ვწდები ზუსტად მოცეკვავე თვითონ ქორეოგრაფი და იყო ჩამოსული იქ თავისი სტუდიით რაღაცით და მითხრა რომ შენაც ცოდვა ხარ და წამოხვალ ჩემთან ერთად და წამოყვანა მოგცათ ნიჩის მისცა ფარტიგზა. წამოიყვანა თბილისში შენაც რა გინდა გაგიჟდი აქ რას აკეთებ და რას ყია გიმნაზიაში მუშაობდი ხა შენ სკოლა შეყვები და მე საერთოდ აღარ მიხედო მას სკოლას მაინც არ შეშვები ხართ? ახო ეგ მე მოხდა და წამოვედი თბილისში აქ მე არ იყო იმ წელს არსაც საესტრადო განყოფილება არ ქონდა არც ეს არც ხელნების ინსტიტუტზე საცირკო საესტრადოზე სადაც უამრავ მომღერალს აქ დამთავრებული ფათაშორის შემაგდო იქ ნუ მიპატრონა ხო აი შემაგდო მიპატრონა თვითონ ცხოვრობდი მასთან ნინოლეჟავა მსახიობი მოდიოდა ჩემთან მან რეპეტიციებს გავდიოდი მასთან ერთად ნინო მიკრავდა გამოცდაზეც და ნუ ძალიან ბედნიერი ვიყავი ჭკუაზე ნინოს ვიცნობდი ლილის როლიდან თბილისში ჩემი სახლია და აი მსახიობი დედა ჩემს ურეკავდი რომ ეს გოგონა არის ჩემთან სახლში და სხვათაშორის რა სათქმელია მთელ ღამეს მითენებდა რომ მე გამოსწები ჩაბარებინა და კარგად ყო. ასეთ ადამიანებს ედგას ზოგადად საზოგადოება. ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ ამისთვის გადაუხადო. შემდეგ ძალიან მთხოვა რომ არ გათხოვდეო. და მე შენს ძალიან მაგარ გზაზე დაგაყენებ, მაგრამ სამწუხაროდ საბედნიეროდ მე გავთხოვდი. სამწუხაროდ ალბათ შემოქმედებისთვის, იმიტომ რომ მაგრამ საბედნიეროდ შემხვდა ისეთი მეუღლე ხო არის ხში შემთხვევაში მე უკვე ოჯახში იყედა ადამიანი მიყვდა ხელს ოღონდაც მე გავსულიყავი ოღონდაც ჩემი საყვარელი საქმე გამეკეთებინა ამას ყველაფერს აკეთე ამისთვის ყველაფერს აკეთებდა ეხა ემოციები წამოვა და ჯობია ამიტომ ანუ მეუღლესაც მადლობა დიდი მადლობა რა თქმა უნდა მას და დღემდე მიწყობს ხელს ყველაფერში გავზარდე შვილები სახლში და შემდეგ დავიწყე რეალიზება მივედი ერთ-ერთ საბავშვო ბაღში მინდოდა სტუდიის გაკეთება დირექტორი ახლა მე ვადექით სტუდიას დია როგორ ჩამოვაყალიბეთ ეს სტუდია ხო მივედი საბავშვო ბაღში ძალიან მაგარ დირექტორთან ძალიან მაგარ მაგრად დამხვდა ეს გოგო ეს ძალიან ისე რომ ძალიან მომეწონა და ვისაუბრეთ და მითხრა რომ აი ძალიან კარგი მეც მინდა ახალი დანიშნული იყო თვითონაც და მეც მინდა რომ განვითარდესო ცოტა ისე და ახლა თემკაზე ხდება ეს ყველაფერი და დავიწყეთ მუშაობა, მაგრამ იმდენად მიზერულ იმებთან იყო დაკავშირებული, რომ შენო აქ თვითონ მითხრა, რომ აქ ცოდვა ხარ, მოდიო სკოლაში წადეო. იქ უფრო მეტი შესაძლებლობა გექნება, უფრო მეტი ისა რეალიაო, ბევრი ბავშვია სკოლაში და უფრო მეტი რაოდენობრივად ბავშვები გეყოლებაო. წავედი სკოლაში იქვე. იქაც აი ესე მითხრა პირდაპირ დირექტორმა აბურთი და მოედანი შედიაო.
აბა შენიციო? ხან თავარი იყო და გამოგევლინათ თქვენი ნიჭი და აღმოჩნდა რომ იქ სტუდია იყო მუსიკალური სტუდია და არ ყავდა ვოკალისტი. და ეს კალბატონი მოვიდა ჩემთან ეს კეთევან გოგოლაძე უნიჭერესი კალბატონი დღემდე ჩემს გვერდით არის, ჩემს სტუდიაშია ჩემთან ერთად და მასაც დიდი მადლობა იმისთვის რომ გორჩი დაგიდგა, ჩი დამიდგა რა თქმა უნდა. შემდეგ ასე დავიწყეთ, დავიწყე სტუდია. ესე იგი 2008 წელს სტუდიას ქვე ვარსკვლავებს. ვარსკვლავებს და ვარსკვლავებს ვარდი. ეს არჩეს ბავშვმა დიახ პირველივე დღიდან რომ მოვიდა რაოდენობა რეკლამა როგორც კი გავაკარით და ეგრევე წამოვიდა რაოდენობა თვითონ ბავშვებს ეკითხე სახელით დარქმევაც ყველაფერი და თვითონ არჩეს ეს სახელი მუსიკალური სტუდია, ვოკალური სტუდია ვარსკვლავები გერქვა ასე. და დღემდე ასე ვართ. შემდეგ აღმოჩნდა რომ სკოლებს არ ყავდათ მუსიკის მასწავლებელი და სიმართლე გითხრათ რომ სკოლაში მასწავლებლად ჩემთვის მუშაობა ესე იგი ვიფიქრე რომ ვერ მოვასწრებდი ამ ყველაფერს, მაგრამ აღმოჩნდა რომ ესეც შევათავსეთ. შემდეგ დავიწყე საჯარო სკოლაში, ხო ამჟამად მეცხრე საჯარო სკოლაში ვარ, სადაც ძალიან მოკარდა, უამრავ შემოქმედებით ღონისძიებებს ვაკეთებ. მე ნანახი მაქვს თქვენი შემოქმედებით ღონისძიებები და აღფრთოვანდი არა მარტო ბავშვების მუსიკალური მომზადებით, არამედ სცენა, სცენის გაფორმებით, კოსტუმებით. აი მაგაში გავადეიდას. თქვენ ანუ არა მარტო მუსიკალურ კუთხეს ხელმძღვანელობთ, ხატური გაფორმება, ხატური რეჟისურა არის თქვენზე მთლიანად და ეს არის აი მართლა ძალიან კარგი და მაღალი გემოვნებით გაკეთებული სასცენო მოწყობილობა და ინტერიერი და ასე შემდეგ. დიახ, მე ესეთი ისა მაქვს რომ აუცილებლად უნდა იყოს ყველაფერი ხარისხში. თუ არა და აი ვეტყვი ხოლმე რომ მეტყვის მასწავლებელი რომ ღონისძიების გაკეთება მინდა მარტო მუსიკალურად გამიფორმე, არ მინდა ის, არ მინდა ეს, არ ვეხები, არ ვერევი, მირჩევნია სხვას გააფორმებინოს მუსიკალურად, რადგანაც რომ დაიწყებ კარგად და მე საქმის გააფოჭებ, აი ეს არ მეყვარს. ანუ ყველა ხე უნდა იყოს ყველა წერტილი მამონდონეზე. ღონისძიება არც ერთი, აი 36 ღონისძიება მქონდა ეხლა. ბოლოს აი იმნისში არც ერთი ჩემი ღონისძიება არ გავს ერთმანეთს. და არც ერთი სცენა არ გავს ერთმანეთს, არც ერთი დეკორაცია, არც ერთი ფორმა, ყველაფერს მე თვითონ უკეთებ ბავშვებს, იცით რატო ვამბობ ამას. ყველას არ აქვს საშუალება რომ ატაროს სიმღერაზე, მაგრამ მე ვთვლი რომ სკოლის მუსიკის მასწავლებელი ვალდებულია. ვთვლი ამას, ამბობენ ხოლმე რომ არა ვარ ვალდებული. ვალდებულია რომ ბავშვს აზიაროს. ბოლომდე აზიაროს. ბოლომდე აზიაროს. ხო შეიძლება წელიწადში აი მეოთხე კლასის გამოშვება მაგალითად თქვა, ხო? ხო რა მარტო ლექსი სიმღერა, ხა ეს ბახში ხდება, ხო? გამოშვება მას ისე უნდა დაამახსოვრდეს, რომ აი სკოლა მისცა ასიამოვნა სკოლა და თუ მე შევედი სკოლაში, ესე იგი მე ვალდებული ვარ გავუკეთო ეს ბავშვებს და წამოსულა ასეთი კითხვები რომ მე ეს შენ სტუდიას ურტყავს. რას ნიშნავს? აი ურტყავს ის რომ შენ თუ ყველაფერს გააკეთებ, მაშინ სტუდიაში ბავშვი არ მოვა. აი წაკეთებს ყველაფერს და რატომ მოვა ბავშვი სტუდიაში? ასეთი სიგლაპარაკიც წამოვიდა ხათაშარს, მაგრამ სტუდიაში უფრო ღმა ცოდნა სიძლევით ეფა და სხვა თემა, სხვა მეთოდებით მუშაობს და ასეთ შეხებით. მაგრამ იმ ბავშვს რომელსაც არ აქვს საშუალება კონცერტებზე გავიდეს, ისე ამ ლაღი ბავშვობა კონდეს. ამაზე მაგ გართული. ის რაც თქვენ გამოიარეთ და რასაც თქვენ ასე და ცდილობთ გასცეთ თქვენს მოსწავლეებში და ეს არის ძალიან მისასალმებელი ჩემი აზრით კი არა და მე მგონი ყველა დამეთანხმება ამაში. გალბატონო ნანა, მოდი დავიწყოთ მეთოდიკით. სულ მაინტერესებს ახლა ჩემი შვილებიდან გამომდინარე, მე თვითონაც დედა ვარ მოგეხსენებათ და როგორ უნდა შევამჩნიო რომ ბავშვი სიმღერის ნიჭი აქვს? აი ელემენტარულად ის რომ სულ მღერის, ან ის რომ სულ ცეკვავს, ან ის რომ სულ ხატავს, დამეთანხმებით რომ არ არის იმის არიძლება იმის თქმის საფუძველს რომ ეს ბავშვი მომავალში რაღაცა დადგება აქედან და არც იმის თქმის საფუძველს მაძლევს მე როგორც ხატვის პედაგოგს, ანუ ჩემთან შემოსულ მშობლებს, აი ცით სულ ხატავს. ის რომ სულ ხატავს არნიშნავს რომ
აქ გაიხსნება შემოქმედებითად. ეხლა აი მუსიკალური კუთხით გეკითხებით, როგორ უნდა შევამჩნიოთ რეალურად ნიჭი და შემდგომ თქვენ რასაკეთებთ სტუდიაში ამისთვის? აი პირველ რიგში პატარა ასაკის ბავშვებთან, ნუ დიდებთან კიდე უფრო გასაგებია როგორ მუშაობთ, მაგრამ პატარა ასაკის ბავშვებთან, რომლებიც ჯერ კიდევ აი ხო წერა არიციან, 4 წლისებიან ბაღში დადიან და ასე შემდეგ. პირველ რიგში მე არ ვუზღუდავ ასაკს. არ ვუზღუდავ ასაკს, აი დავუშვათ მირეკავს და მეუბნება მიიღებთ 4 წლის ბავშვს სტუდიაში. ვამბობ რომ თუ აქვს მას იმის უნარი, რომ ის დაჭდეს გაკვეთილზე და არ ვთხომი ამაში მას თანხას, რომ 2-3 გაკვეთილი მოიყვანეთ და შეგუების მიზნით დასვით, თუ მას მოეწონება, ეხლა მე იმის დრო არ ამქრო ვეჭიდაო ბავშვს გინდა თუ არა შენ მოდი ეხლა იმღერე, თუ ის მზად არის, არის შემთხვევა, რომ აი იქიდან წასვლა აღარ უნდათ და აი კიდევ მინდა დავრჩები ცოტა ხანს და ნუ მე როგორ გინდა ხა ბავშვს ხა შენ დრო დაგიმთავრდა და წადი, ამიტომ სულ კი არა ჩემთვისაც ნაცნობია ეს მომენტი და ძალიან აი სიმართლე გითხრათ, ყველაზე მეტად მომწონს მუშაობა 4 წლიდან 10 წლის ჩათვლით ბავშვებთან და რატო ვამბობ ამას? 4-5 წლის ბავშვი თუ ის რა თქმა უნდა მზად არის იმისთვის რომ მისმინოს, მე ვურჩევ მშობელს რომ ის მოიყვანოს იმ ასაკში, ზუსტად 4-5 წლის ასაკში, იმიტომ ისინი მეტად განვითარებულები არიან შემდეგ სკოლაში. მუსიკა უფრო უნვითარებს, აი ესე ხა ჩემი მოგონილი არ არის. არა, რა თქმა უნდა, არა, ეს განვითარებები, მაგრამ რა შედეგებს დებს ხელოვნება ერთად ადრეულ ასაკში? ხა იავნანათი რო დავიწყოთ, ეხლა ყველა მშობელმა იცის რომ იავნანა აწყნარებს ბავშვს, ხო? აქედან რო დავიწყოთ, ხო ხვდებით როგორი ის არის და ბავშვს რომელიც 4-5 წლის ასაკში მოვა სტუდიაში, მას ტვინი ძალიან განვითარებული აქვს. შემდეგ მე არ ვამბობ მაიზამეს ჩემ სტუდიაში მოვიდეს. ხო, რა თქმა უნდა. სათავშორის არ უნდა შეზღუდონ ასაკი არც ფორტეპიანოზე, საკრავზე. იმიტომ რომ ის რასაც და თავისუფლება უნდა მიეცეს ბავშვს. და კიდევ კითხვა და ამავიწყე მთავარი რამ კითხე? მეთოდი ის რომ და როგორ არ მოვაჩინო. არც ერთ შობას არ პირდები რომ შენი შვილი გახდება ვარსკვლავი. არა, ეს მომენტი არა მაქრო დაბია. მაგრამ თუ მშობელი მეკითხება, გამოვა რამე? ამ შემთხვევაში, აი ესე ძირითადად რაც კითხები მოდის, ხო? ეს არ არის მარტო თქვენთან ის კითხვები. ხო, ნუ ეს გამოვა რამე? ნახოთ, ცადოთ. იცით რა, მე უნდა მითხრათ თუ არ გამოვათ, ყველა არ გადავიხდი ფულს, ცოტა სხვა ის არის. მე მიდგომა, გამოკიდებულება აქვს ცოტა ისეთი ხეში, ყველაზე არ ვამბობ ამას მშობლებს, მაგრამ ბავშვს რომ ლაღი ბავშობა ქონდეს ამისთვის, ან ხატვაზე, ან სიმღერაზე, ან ცეკვაზე, ნებისმიერ სპორტულ უნდა იაროს. ნამდვილად კი და იქიდან გამოვა თუ არა, რამე დიდი მოლოდინი არ უნდა ქონდეს მშობელს. და მეთოდი არის ასეთი. თუ ბავშვი ამოვნებს. ხო, არ მუშავე ხა მე სანამ მე დავიწყებდი მუშაობას ერთ-ერთ სტუდიაში, ჩემი შვილი მივიყანე ხო არ ვიქნებოდი ესე რომ მე მინდოდა სადმე ის ყოფილიყო რაღაცა. არ მუშაობ იმ მეთოდით რომ ხმა უნდა დაუმუშავდეს მაინც და მაინც ბავშვს პატარა ასაკში. არ არის, არ ითხოვს ეს საჭიროებას. ვისაც მომღერლობა უნდა და ვისაც სამომავლო გეგმებია, ის ყოველთვის მოაწრებს მის დამუშავებას. არ მიყვარს 10 წლის ზემოთ ასაკის ბავშვების ფრთხილობ უფრო სწორედ მიღებას, იმიტომ რომ მან იწება უკვე 12 წლის ასაკში გარდატეხის პერიოდი და აი აქ ეხა მე ბოდიშვით ვიხდი, მაგრამ ფულის გულისთვის მე ბავშვს ვერ დავუზიანებ. ხო, ძალიან თავისუფლად მინდა ვისაუბრო ამაზე და არა, ეს არის ძალიან სწორი მიდგომა, რაც მშობელმაც უნდა გაითვალისწინოს. ხო, იცით რა, აი არ მიიღო იმანა და მე ხო იქ აქვს ასეთი ნათქვამი ჩემზე მშობელს რომ არ მიიღო ბავშვია და მე იქ წავიყვანეო და იქ ვამღერებოდა. ძალიან ცუდია ეს რომ მე არ დამიღერა. მე არ მიიღე ეს უფრთხილდება თქვენ და არა ის პრინციპი რომ მაინდამაინც ვინმეს ინტერესი მქონდეთ რომ არ მიიღო. მე ისე გავიარე ეს ასაკი პირადად მე რომ არ მქონია საერთოდ პრობლემა. არც მიგძნია როდის მქონდა ეს, იმიტომ რომ მე მომღეროდი 5 წლიდან და ბავშვი რომელიც მოვა ეხა 12 წლის და არ აქვს ნამღერი არასდროს, არ ქონდა შეხება მუსიკასთან, ამ ბავშვის ამღერება
ამღერება ამ ასაკში ძალიან რთულია და მე ყოველთვის ვფრთხილობ არ მაქვს ამის სურვილი რომ ავიყვანო ესეთი მოსწავლე ეს მაქვს პრობლემა თუ ჩემთან ერთად იზრდება ის ბავშვიდან წავიდა მივიდა იქამდე რომ 12 წელს ხო აი ეს თავი დაუდგა ეს პერიოდი კი არა დაუდგება მაგრამ მე ვისვენებ ან ძალიან მსუბუქად გავაჩერებთ და ნუ მაღალბგერებზე არ ვიმღერებთ და ასე შემდეგ მეთოდები ძირითადად ეს არის რომ ყველაზე კარგი სამუშაო ასაკი არის 10 წლამდე და რა ანუ ხაზგასმით მინდა ვთქვა ესე იგი მე გამოვიტანე ეს დასკვნა რომ რაც უფრო ადრე ვასაკში შევიყვანთ ბავშვს მით უკეთესია მისთვის რა თქმა უნდა პედაგოგისთვის იმდენად არ არის კარგი რამდენადაც ბავშვს სამუშაო რთული და სამუშაო ბევრად რთულია თამაში თამაში თან კი ნამდვილად ძალიან ბავშვის განვითარებისთვის არის ძალიან კარგი ქალბატონი ნანა, თქვენ ასევე მუშაობთ სკოლაში, შედიხართ და უკითხავთ თეორიულ ნაწილს. მოსწავლეებს მუსიკისას. პირველ რიგში მოდი ესე პირდაპირ კითხოთ, მოგწონთ თუ არა ის სახელმძღვანელოები და კმაყოფილი ხართ თუ არა იმ სახელმძღვანელოებით, რომლებითაც თქვენ ახლა გადიხართ პროგრამას და რა რჩევებს მისცემდით? დიახ. სახელმძღვანელოების შემდგენლებს რომ შემდგომ შედეგი უკეთესი დადო მუსიკის პედაგოგებმა. პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ მთელი ზაფხული მოვანდომე იმას რომ შეგვეცვალა წიგნი სკოლაში ავტორი. ესე იგი მე ახალი შესული ვარ სკოლაში, მე 4 წელი არა მუსიკის მასწავლებლად მუშაობ, მაგრამ ავტორი ცვლილება ყოველთვის იყოს, ყველაფერში მიყვარს ეს ცვლილებები და ყოველთვის ამხელებიდან ველოდები ცვლილებისთვის ხომ არ უნდა იყოს, არა? ხო, მაგრამ აღმოჩნდა ისე რომ ცოტა იმედია დაлагდება, ყველაფერი და მომავალ წელს იმედია გასწორდება, ამ შემთხვევაში ჩვენ ყველაზე მთავარი რაც გვიჭირს რომ ეხა იტყვიან ალბათ რომ ქიმიას არ აქვს ოთახი და რა დროს მუსიკის ოთახია, მაგრამ მე ჩემს სფეროში უნდა ვისაუბრო თავისთავად. რა თქმა უნდა, მუსიკალური კაბინეტი ჩემს სკოლას სხვათაშორის აქვს იმის საშუალება რომ ჩემ სტუდიაში ჩატარდეს გაკვეთილები და ეს აძლევთ ბავშვებს მოტანთარების საშუალებას. ხო, მაგრამ არის სკოლები სადაც საერთოდ არ აქვთ. რაც შეეხება წიგს პირველ და მეორე კლასში არ დაგვიბეჭდეს წიგნები და გითხრეს რომ კომპიუტერით უნდა ჩაატაროთ გაკვეთილები. აქ ცოტა უხერხული მომენტი არის, ხა არ უნდა შეიძინოს, ხო დაუშვათ. რადგან გამოცხადა რომ წიგნი უფასოა ქვეყანაში, ხო? შობას ვერ ეტყვი რომ წიგნი შეიძინოს, მაგრამ ამ დროს პედაგოგმა ხა პირველ და მეორე კლასში თუ მე ვერაფერი ვერ გავაკეთე, მესამეში პირდაპირ როგორ დავიწყო თუ არის კომპიუტერით რას ნიშნავს შეშაოს? ხო, კომპიუტერებით უნდა იმუშაოთ. მასალა იქ არის ჩატვირთული. ანუ რას ვკითხულობ, სიმღერები უნდა მოასმენინოთ, ესე უხეშადრო ვთქვა. კი, არის ესეთი LMMS-ის პროგრამა, მარტო ვიცი სახელწოდება, ჯერჯერობით არ ამაკ ტრენინგი უნდა გავიაროთ ახლა LMMS-ის პროგრამა, რომელზეც არის აწყობილი მთლიანად ჩვენი საგანი. განაცუდია, გადასარევია ეს ყველაფერი, მომწონს, მაგრამ სკოლას არ აქვს ამის საშუალება, აღჭურვილობა არ აქვს, პედაგოგებს არ აგვაქვს ლეპტოპები ჩვენი პირადი. აი ეს პრობლემა დგას. ტექნოლოგიურად. ეხლა როგორ გინდა ესეთი ტექნოლოგია, აღჭურვილობა არ არის, არ არის რესურსი. ერთი და იგივე პრობლემების წინაშე დგანან ხელოვნების ხელოვნების მასწავლებლები და მუსიკის მასწავლებლები. მაგრამ ვამბობ ერთ რამის დავამატებ, რომ ჩემი სკოლა ამ წუთას მისადაც ვარ, მეცხრე საჯარო სკოლა, მუდმივად, აი ოღონდ რამე ვთქვა, მუდმივად ჩემს გვერდით არიან და მიწყობენ ხელს ყველაფერში. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ წეგანაც თბილისის დირექტორი ყავს და ხან აღარ დაიწყებ ამ თემაზე საუბარს, მაგრამ ალბათონი მარინა გიგაური, ხო? აი ძალიან გვიწყობს ხელს ყველაფერში, მე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი ყოველთვის ვამბობ, ვინ დგას სათავეში. მაგრამ რამდენიც არ უნდა მოინდომოს დირექტორმა, წეგანაც ვამბობთი, თუ არ არის გათხრების სამინისტროდან ნება, რომ რესურსები და ტექნოლოგიურად იყოს გამართული, ეს ყველაფერი ძალიან უჭირს პედაგოგსაც და სკოლასაც და შესაბამისად მოსწავლესთანაც იდება იმაზე დაბალი შედეგი, ვიდრე გამართული ტექნოლოგიური მასალის პირობებში დაიდებოდა. შედეგი უფრო დაბალია, ნუ დაბალ შედეგზე გავდივართ. ქალბატონი ნანა, რა უცილებლად უნდა შევეხოთ
სპეციალურ დანიშნულების მქონე ბავშვებს. ჩვენთან მე როგორც მხატვარი და სტუდიის ხელმძღვანელი, ნუ ვიტყვი რომ თავცარი შედეგები აქვს ხატვას და ასევე ზუსტად ვიცი რომ საოცარი შედეგები აქვს სიმღერას და ცეკვასაც. დიახ. ოღონდ არ ვიცი რა მეთოდებით მუშაობთ თქვენ ასეთ ბავშვებთან. ანუ არიან ბავშვები, რომლებიც არიან ძალიან ჩაკეტილები და საერთოდ არ უნდა პირის გაღება. მაგრამ ფსიქოლოგები ურჩევენ, ზუსტად იმიტომ რომ არ უნდა პირის გაღება, მიდი მიიყვანეს სიმღერაზე. თქვენთან რა სიტუაცია? როგორ ახერხებთ ასეთ ბავშვების მდგომარეობიდან გამოყვანას? პირველ რიგში სანამ ვიტყვი იმას, რომ ახლა მე სტუდიაში მყავს ესეთი ბავშვები, გადავწყვიტე ასე, რომ არასოდეს არც მიკითხავს აქვს თუ არა ამის საშუალება მშობლებს, რომ ატარონ ან რამე, რადგან ვერ მივაღწია შედეგებს, როცა მათ კლასში გაკვეთილს უტარები და საჭიროებენ ინდივიდუალურ დახმარებას და ჩვენ სკოლას აქვს აი ამის ბედნიერება, რომ მათ ჰქონდეთ მათი კაბინეტი, იქ ძალიან კარგი სპეცპედაგოგი ყავს სკოლაში და თამუნა, რომელიც გვეხმარება ყველაფერში და იმდენად ემოციური იყო ჩემთვის ეს ჩართულობა და რომ დაიწყო ამ თემაზე საუბარი სკოლაში რაღაცა, უცებო ვთქვი, რომ მე ჩემ და თავად ვიტყვი ამას, რომ ეს ბავშვები ჩემთან ივლიან უფასოდ. აი ესე პირდაპირ ვუთხარი და ისე გავუხარდა თამუნასაც და რაზე ალაპარაკი. იცით რატომ? არც მიკითხავს იმას, ვამბობ, რომ მათ აქვთ ამის საშუალება ან რაღაც ან შეურაცხყოფილად არ იგზნონ თავი, რატომ უფასოდ მშობელმა? ხო ხვდებით, იქნებ მაქვს მე ამის, ხო ესეთი ის რო არ წამასულიყო. ეგ არ მაინტერესებს. მე უბრალოდ მაინტერესებს ნახო ამათი ბედნიერი სახეები. და ეს მიღწევა რადგან? ეს არაჩვეულებრივი ინიციატივა. ეს არა, აი ჩვენ სხვა ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ შემდეგ მინდა რომ ჩავწეროთ სიმღერა და იყვნენ ჩვენ ბავშვებთან ერთად, რა თქმა უნდა, რამე ცალკე არა, ინტეგრირებული იყვნენ სტუდიაში ბავშვებთან ერთად. და ბევრი სამომავლო გეგმები გვაქვს. რა შეიძლება სკოლაში ახალი იყო ეს ჩემთვის და ჯერ ვერ გეტყვით, ახლა რა შედეგებზე გავდივართ, რაღაცა რა, რომ გავალთ შედეგებზე? მე რომ ვისაუბროთ კიდევ, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული საკითხია მშობლისთვისაც და პედაგოგისთვისაც. არა მარტო ჩემი სკოლის ბავშვებისთვის, ახლა ღიად ვაცხადებ, რომ ნებისმიერი სკოლიდან შეუძლიათ მომართონ ნებისმიერ სსს მოსწავლეს, მე ვივიღებ უპასოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის, ქალბატონო ნანა. და დავამატებდი იმას, რომ აი არა მარტო სსს ბავშვებთან, ზოგადად ბავშვებს, რომლებსაც აქვთ მეტყველების პრობლემა. დიახ. მე დაკვირვებული ვარ, რომ თუ ეს ბავშვები დადიან სიმღერაზე, მეტყველება უსწორდებათ. და არის არაჩვეულებრივი შემდგომ მარტო ხმის დამუშავება კი არა, ის საერთოდ რომ არ იმღეროს ბავშვმა, ის უკვე კარგად რომ მეტყველებს, ეს ძალიან დიდი შედეგია. ხო, პიროვნების ჩამოყალიბებისთვის. და შემდგომ უკვე გაკვეთილებსაც უფრო მარტივად სწავლობს, მოყოლა გადმოცემის უნარიც უკეთ უვითარდება ბავშვს და ეს კუთხეც ძალიან გასათვალისწინებელია. ამიტომ ამასთან დაკავშირებით ჩემ სტუდიაში არის ეხა 1 ნოემბრიდან უკვე იქნება მეტყველების პედაგოგი. და მე არასდროს არ მივაბრუნებ იმ შობელს და იმ ბავშვს, რომელსაც მეტყველების პრობლემა აქვს, ოღონდ სერიოზულ პრობლემაზე ვლაპარაკობ. ანუ სერიოზულ პრობლემას ყველას ეცახა. აი მაგალითად გერებს რომ და ტოვებენ, ხო გერებსაც ვერა, მაგალითად ჭიამაია რომ უნდა თქვა და დს, მაგრამ დიამა, აი ძალიან ისეთი გერების დამახინჯებას რომელსაც ამბობს. აი ასეთისთვის სპეციალურად და თან ფასიც არ გამზარდეს სტუდიის, რომ მე როგორც არ შეეშინდეს. ხო, ნუ შეწოდეს. აი ყველაზე მთავარი საზრუნავი, აი რასაც მე ფიქრობ, რომ მინდა რომ ყველას ქონდეს საშუალება, რომ არ იყოს მარტო ეს ძალიან ძვირიანი სტუდიები და ვერ მიდიოდეს იქ მშობელი და ნერვიულობდეს და აი ეს ამ დროს აჭიროებს ბავშვი და მითუმეტეს სკოლის შენობაში, სკოლაში, სადაც იქვე გაკ, მაგრამ არის და ძალიან დიდი კომფორტია, როცა იქვე გაკ ყველაფერი. ხო, შეხოთაშორის ჩვენ სკოლაში არის ეს კარგად ყველაფერი. მე ვამაყობ ამ და ვამბობ იმას, რომ აი ბავშვს მე მყავდა სულ პირველი მოსწავლე. შეხოთაშორის პირველი მოსწავლე, რომელიც მივიღე სტუდიაში 2008 წელს,
მქონდა მეტყველების პრობლემა და მითხრა ლოგოპედმაო რომ სიმღერაზე მიიყვანეო. არაჩვეულებრივი შევა მიიქცია. ხო, ყველა ადგილებს ამას ფოტოშოპს. და გარეთ ნახეო განცხადება აქვს და თუ მიიღებ ასეთ მოსწავლეს და ის ჩემი პირველი სახე ის რა თქმა უნდა მივიღებ ბრაზილია ლაპარაკი, მაგრამ რომ დავინახე იმდენად პრობლემური იყო ბავშვი. შემეშინდა ცოტა არ იყოს და მე ესე იგი ზუსტად ორ თვეში ბავშვი ისე ამღერდა და ისეთი ბედნიერი იყო ცა სახში ყველგან მღერისო ოჯახის წევრები გვევლინებიან ეტა ვინარიან ეს მუსიკის მასწავლებელი ას როგორ ამღერდა ეს უკვე დიდი ბიჭია ძალიან მიხვდება ახლა ვიზეც ლაპარაკობ ან მეტყველების პრობლემას გამოსწორდა ამას და კომპლექსი ქონდა და გამოსწორდა აი ამაში ეხმარება ბავშვი ეხმარება იყოს ლაღი აი ამაში ბედნიერი თავარი ეს არის. თუ მას ეს აბედნიერებს, არასოდეს არ ტოვებ ბავშვ სტუდიაში, რომელსაც არ მოსწონს. ხო, ეს იშვიათი შემთხვევაა, რომ არ მოსწონდეს, აი ყოფილა შემთხვევა, აი არ მინდა და რა ქნას. რაზია, არის ასეთი დედას რომ უნდა და ძალით მოყავს. ეს არა, საშინელება ასეთ ბავშვთან მუშაობა. და კიდევ არავინ მას აი ახლა მაგალითად წელს სიმღერაზე იარამერე, ცეკვაზე იარამერე, ჭადრაგზე წავიდა. მე მომხრევარ ამის ყველაფერი ნახოს. ყველაფერი გამოსცადეს და სადღაც ხომ მოეწონება, რომელიღაცა ხომ მოეწონება. აი ეს. თუმცა იცით რა არის, ყოფილა ესეთი შემთხვევებიც, რომ აი ესე ბავში რომელიც ესე ქაოტურად. ხო. ვიტყვი ამას. ხან ერთგან არის, ხან მეორე გან, ხან მესამე გან, საბოლოო ჯამში უფრო მეტად იბნევა. ნუ ესე მგონია. კი, იმიტომ რომ შემდეგ ზუსტად ვერ აღწევს და გონია რომ არაფერი არ გამოსდის. დღეს მქონდა ანალოგიური შემთხვევა, სტუდიაში მოვიდა ბავში გაკვეთილზე, აუწიოკებია სახლში მთელი ოჯახი, მეო სიმღერაზე სიარული მინდა, აი ის მასწავლებელი მიყვარს და მაგასთანავე ვიარო, როგორი უხერხული მომენტია მშობელთან, რომ აი იქნება არა აქ ხო საშუალება მშობელს იმის და რეკლამები რომ დარიგდა ეს ფურცლები და რაღაცა მიუტანია სახლში და მე აქ თუ არ მივიყონ სკოლაში აღწევა საერთოდ. ეხლა ეს მომენტია ძალიან ისეთი და მომიყვანეს დღეს ისეთი დიდი ცისფერ თალეპა ქერა ბავშვი რაიმე. თელი გაკვეთილი ვეხოთებოდა რომ აი ეს არის ბედნიერება რომ პირველ რიგში პედაგოგი აყარებს ალბათ საბას, მაგრამ აქ მშობლის ხელშეწყობაც ძალიან დიდ როლს თამაშობს რომ ახა ჩემი შვილიც დადიოდა ცეკვაზე და როდესაც თავისი სურვილი ჩევიდა სხვათა შორის და გავაფრთხილე რომ გიორგი შენ ამას ბოლომდე მიყვები. ბოლომდე გულისხმობ პირველი ეტაპს, ოქციან ეტაპს, რომელსაც პირველი საწესი განათლება მოიცავს ცეკვაში. როგორც კი ასკილდა ფეხი, ნუ გამომიცხადა რომ იცი რა, მე და ფეხი მткиვა. აი ცეკვაზე არ უნდა წავიდე. და ჩემი დამოკიდებულება იყო ეს, არა გენიცვალე, შენ ახლა ეს დაიწყე და ბოლომდე უნდა მიიყვანო. საბოლოო ჯამში ბავშვი იყო ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ გამოდიოდა კონცერტებზე უკვე დადო არაჩვეულებრივი შედეგი და ამისთვის მის ცეკვის მასწავლებელს სტუდია იბერიის ხელმძღვანელს ბატონ შარლ ვაბარათაშვილს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა. იმიტომ რომ დადო ბავშვობ წინვალე შედეგი. მიხვდა რომ შრომის გარეშე, თუნდაც აი მშობლის ცოტა ხელწაკრის გარეშე არ მიიღწევა არაფერი. ჩვენ საქმეშიც ისევე როგორც ყველა ტექნიკურ საგანში, რატომ ხაც ითვლება რომ იმას მეტი შრომა უნდა და ამას ნაკლები, ესე არ არის. არაფრით არ არის ესე, ძალიან დიდი შრომა ჭირდება. და მე ვიცი და ყველამ ვიცით, რამდენ საათს ხარჯავენ დღეში მუსიკოსები. კი. ინსტრუმენტთან მუშაობისას და მომღერლები და ღამებს ათენებთ, ხო? ამაზე მუშაობაში. ასე რომ მშობლებმაც ცოტა უნდა ასე ვთქვათ მიაძალონ. კი, რომ შედეგზე გავიდნენ. და კიდევ რა გამახსენ და ყველაზე მთავარი სკოლებში, აი ხო, ამდენს შრომობთ და ამიტომ შედეგი გვინდა, ხო? ამაზე ალაპარაკი. სკოლებში მუსიკის საგანი ზოგადად არის ასე ძალიან გადადებული, დამოკიდებულება არის ძალიან ეს რომ შევედი შემეშინდა მე კი ახლა ნახაკვასებში ვასწავლილი პირველად რო შევედი. მე თქვი თუ არაინტერესებთ ეს და ისა რატო ვიწვალე ამდენი რისთვის მინდოდა არავის თუ არაინტერესებს ცოტა შემიშია მოტივაციას კარგავს პედაგოგებს მოტივაციას მაგრამ იმდენი
ვიწვალე და იმდენი ვიშრობი და იმდენად ან ცოტა იუმორით ან პირადი ურთიერთობით რომ შეაყვარო ახლა როცა პიროვნება მასწავლებელი როცა მიყვარდა საგანიც მიყვარდა მე მაგალითად ესე ძალიან ისე ნუ ხო კი მაგრამ ყოველთვის არ არის ეგრე დამოკიდებულება სხვა არის და იმ საგნის სწავლა შობის დამოკიდებულება იყო ესეთი თავიდან გაოგნებული ვიყავი რომ მიცა რა შენიჭირი მე ქართული და მათემატიკა ისწავლოს ნეტავდა რა დროს მუსიკაა და რა კონკრეტო მუსიკა აი ხა აბსოლუტურად დაგეთახართ ქალბატონო ნანა და ამ პრობლემის წინაშე მარტო თქვენ არ წახართ რა ბანალურია რასაც ამბობთ ეს არის და სულ ამბობდი თუ განათლების სამინისტროს არ აქვს პრიორიტეტად ის რომ ეს საგნები ხელოვნება და მუსიკა ისწავლებოდეს მაღალ დონეზე ანუ იმის თქვა მინდა რომ თუ პედაგოგს არ ექნა რაღაცა ბერკეტი რომ მოსთხოვოს იგივე მშობლის მხარდაჭერა დირექციის მხარდაჭერა მაშინ მართლა არა აქ აზრი ამისწავლებას და მაშინ ბავშვის დროს კარგავს პედაგოგიც დროსაც კარგავს ნერვებსაც და თავმოყრილობასაც იმიტომ რომ ძალიან არ ნაზღაურობაც ისეთი არ არის რომ შეიძლება რომ ამდე შრომას ხარჯავდე მოსწავლესთან და აი ეს დამოკიდებულება კარგი რა მასწავლებელო რა დროს მუსიკაა და რა დროს იმდენი სხვა მასწავლა ან კითხვა რაში მჭირდება? რაში სჭირდებათ მათ? მთელი მსოფლიო მუსიკას და ხელოვნებას უჭირავს. რასკია რაში მჭირდება? ესა ჩემი პასუხი. და მე ვიყურებ. მართლა უკვის ხოლმე ეს. რასკია? სად არის რამე? არის მუსიკის და ხელოვნების? აი მქონია შემთხვევა, როდესაც დავაწერინე შემოჯამებელი სამუშაო ბავშვებს, შექსპირი შემომიხაზეს მხატვრად და ეს იყო ჩემთვის ისეთი შოკი, ტრაგიკული შოკი. ну რა გითხრათ უფრო კარგს გეტყვი რევაზ ლაღიძის სიმღერაზე რეზი არველაძე შემომიხაზეს მე და არ ანუ ეხა ჩვენ ამაზე ვიცინით მაგრამ რეალურად ეს არის ზოგადი განათლების ძალიან დიდი ლაფსუსი კი და ჩავარდნა და არ ვიცი ეხა რამდენად მტკივნეული იქნება რასაც ვიტყვი მაგრამ დაწყებითებში თუ პირველიდან მეოთხე კლასამდე პირველს საფეხურში სპეციალისტები თუ არ შედიან ქართულის და მათემატიკის მასწავლებელი თუ ატარებს მუსიკას ან ხელოვნებას, იქ მეხუთე კლასში მუსიკის მასწავლებელს უჭირს უკვე მუშაობა. იმიტომ რომ ბავშვი არაფერი არ იცის, მათემატიკას წერდა, ქართულს წერდა და სხვა რამეს აკეთებდა მუსიკის გაკვეთილზე და იქ მასალა გამოწევა მასალა ჩავარდნი. და მეხუთე კლასში მე უნდა ვიმტრიო თავი და თავიდან უნდა ვასწავლო ეს ყველაფერი და ამიტომ არის ეს ისა, ვაი მე შობლები ეთხოვენ ამას ფათაშორის რა დროს მუსიკა ქართული და მათემატიკა უჭირთ და ისე რა ამაზე ამუშავეთ ხო ხო აი ეს თუმცა მინდა ვუთხრა ასეთ მშობლებს რომ ყველაფერს თავისი ადგილი აქვს აუცილებლად რაკის ზის პროგრამაში რომ ეს საგნები უნდა ისწავლებოდეს კეთილი ინებონდა საკუთარ შვილებს მოსთხოვონ პირველ რიგში რომ ეს საგნები ისწავლონ მერე გამოდის ძალიან ისეთი ბრტყელი საუბარი რომ აი ხელოვნება საჭიროა, მუსიკა საჭირო და აუცილებელია, მაგრამ საბოლოო ჯამში ჰაერში რჩება ეს სიტყვები. თუ ასე ფიქრობ, რომ საჭიროა, მაშინ მოსთხოვე შულსაც, ხო? და მარტო მასწავლებლის ხარჯზე ნუ გაიყვან ამას, რომ აი მასწავლებელმა დააინტერესოს. ის ერთი და იგივე სიმკაცით უნდა მოეთხოვოს. ვთვლი რომ ბავშვი ასე არ არის, ოჯახში შეიძლება დავწერ, დაბალ ნიშანი დავწერ, ერთხელ იქნება ამით დავაინტერესო, რომ შემდეგში მომზადებული მოვიდეს, ხო? და მოხდა ახალი შესული ვარ სკოლაში და დავწერე ძალიან დაბალ ნიშანი. მოვიდა მშობელი და მეუბნება: "რა უფლებით დავწერეო ჩემს შოს დაბალი ნიშანიო? ვიოლინოზე უკრავსო ჩემი შვილიო." აა, მე ვთქარი ხა, ვიოლინოზე უკრავ შენი შვილი? თელი წელისე გასულა რომ მუსიკის საგანი წიგნი გადახსნილი არ აქვს და ერთი გაკვეთილი არ აქვს მოყოლილი. აი ხა შენი შვილი ვიოლინოზე რო უკრავს, მესმის რო უკრავს ძალიან კარგი, მაგრამ მე შენს გაკვეთილი პროგრამებია და რა ქნა, პირიქით მას უფრო მეც მოვთხოვ. რა თქმა უნდა, ასე ვემუქრები ხოლმე ბავშვებს. მასწავლებელი ისე მეგრელია და არ დაუწეროთ ისაო, დაბალი ნიშანია რო იცის. ასე ვიტო რადგან მე მეგრე ხო, პასუხს ვერნები მეგრელს უფრო მეც მოვთხოვ.
რა თქმა უნდა, იმისთვის რომ არა, იმისთვის რომ მე მინდა რომ ჩემი ძილი კარგად მღერის და ხოდას როგორ ვარჩევთ ბავშვებს, ნიჭიერ ბავშვებს, აი მის პასუხი მინდა და მეთქვა რომ კარგად მღერისო ჩემი შვილიო და ღონისძიებებს, აი რომ დავგეგმავთ ახლა სასკოლო ღონისძიებებს რაღაცას და მიდი შერჩევა მასწავლებლების. სიტყვაზე გეგმავთ ამას, მე ძალიან ბევრ სტუმარს მოგვიყვანს ხოლმე დირექტორი და პასუხისგებლობა ამასთან დაკავშირებით და კასტინგის სახით ჩავატარებთ ამას და შევარჩიეთ დაუშვათ მომღერალი გუნდი, მოცეკვავე გუნდი, ის მე სცენარი დაიწერება, რეჟისორა, დეკორაცია, ყველაფერი ემზადებით, მოდის მშობელი და ჩემი შვილი რატომ არ არჩიეთ კარგად მღერის? როგორ გინდა ეხლა რომ უთხრა ვერ მღერის? თუ თქვენ გინდათ რომ თქვენმა შვილმა კარგად იმღეროს, მაშინ წაიშველეთ სადმე, მიიყვანეთ. არ არსებობს აი 1001 უსმენო რომ არსებობს აი სპილო და ბიჯებულს რომ ეძახით, ეს არის 1001. მაგრამ მოსულა ბავში და ლაპარაკობდა და ვერ მღეროდა და გვიმღერებია, რაზეა ლაპარაკი? ამას მუშაობა უნდა და ან წაგან თქვით რომ ვერ ლაპარაკობდა და ამღერეთ. ხო, მაგას ვამბობ. ისიც კი. მაგას ვამბობ, ის თუ გავაკეთეთ, ესე იგი ყველაფერი მე ვწდი, გავაკეთე ყველაფერს, ვეცდები. არასოდეს არ ვარჩევ ღონისძიებისთვის ის იმის შვილია და ის იმის ის აი ეს აქ მეკეტება, იმიტომ რომ მე ძალიან ვიჩაგრებოდი ყოველთვის ამას და ჩემ ბავშვობა წარმოვიდგენ ხოლმე, რომ აი ფესტივალზე დავშვათ მეკუთნოდა გრან-პრი და მესამე ადგილზე გადამაგდებდნენ, იმიტომ რომ ის იმის შვილი იყო და ის იმისი და იმედი ვიქონიოთ. ხო, აი ამიტომ ეს ჩემ ისერზე რო გადმოდიოდა, ჩემ თავს რო ხდებოდა, ეს არ მინდა რომ მოხდეს სხვაგან და ყოველთვის ვცდილობ რომ სამართლიანად მიიღოს მონაწილეობა ყველა მოსწავლე, მაგრამ მაინც ყავს მომდურავი ყოველთვის. Ну, ყველა კმაყოფილი ვერ გეყოლება და მოდი ჩვენი საქმე ვაკეთოთ ისე როგორც უნდა ვაკეთოთ და როგორც თვით საჭირო და აუცილებლად და დანარჩენს უკვე შედეგები გვაჩვენებს. ჩემთვის თავარია მუსიკა აბედნიერებს ადამიანს. და მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოს. მე ასე ვცნობ, ასე ვთვლი და ასე მინდა რომ ყველა ჩვისთანაც მე შეხება მექნება იყოს ბედნიერი. მუსიკა რომ აბედნიერებს ადამიანს, ეს არ ახალი ძველია და ხშირად მე თვითონ ასე ვსკვათ, შემძრალ ვარ ხოლმე მუსიკის გაკვეთილზე პატარებთან ერთად. მიუღერია და აი ამ დროს ვიყავი მათხელა ძალიან ბედნიერი და ძალიან ესეთი აღფრთოვანებული ჩემი თავით და ზოგადად პროცესით. რა თქმა უნდა. კაპიტანო ნანა, რა გეგმები აქვს მუსიკალურ სტუდია ვარსკვლავებს? იმიტომ რომ ამას გეკითხებით, იმიტომ პირველ რიგში რომ ძალიან მნიშვნელოვანია პატარების გამოსვლები, კონცერტები, მათი განვითარებისთვის, შემოქმედებითი განვითარებისთვის და მომავლისთვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ნიჩთან ერთად იღბალი არის ალბათ თავი. იღბას რას გულისხმობ? ხა ძალიან ბევრს შრომობთ, წვალობთ, აი ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ მაგრამ ცნობადობა არის ძალიან რთული. ეს რთული მისაღწევია ნამდვილად. ზოგს ისე უცებ გამომართლებს, აი ყველაფერს უცებ, აი 2013-ში რო გახსნას ეს წელსში პოპულარულია უკვე და აი ძალიან 2008 წლიდან მოყოლებული მუშაობთ, მუშაობთ ჩვენ, ახლა ნუ არ მაქვს პრეტენზია რომ არის კაცნობადები ვიყოთ, მაგრამ ეს ძალიან არაცნობადობა შედეგი მჭირდება, თქმა უნდა უკვე საკუთარ თავს თხოვ შედეგი მჭირდება, კარგად ჩატარებული ღონისძიება და ასე შემდეგ. 5 წლის იუბილე ჩავატარეთ არტხელში, ჩვენი თათია იყო ჩვენი წამყვანი და მახსოვს ის სიტყვები, რომ აქ 5 წლის კი არა, 30 წლის ნამუშევარს გავს ეს სტუდია. ეს იყო ჩემთვის ბედნიერება. იქ დამთავრდა, ეხლა თავარია ეს ვიღაცა რაღაცა სითხის ღირებული ადამიანები რო იყვნენ, ეს ხოს კიდე სხვა თემა. ვისაც ეს მის პროფესორ მისეულად. რა თქმა უნდა. მათი შეფასება და მე რაზეც ჩემი უსაყვარლეს იდეი დაოცნებობდა, რომ მე ეს სფერო გამეგზელებინა როგორც თვითონ იყო ჩართული, ისე მეს აუხდინე მას და ესეც ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება. მიყვარს ბავშვებთან მუშაობა, ჩემ საყვარელ საქმეს ვაკეთებ და ძალიან ვიღლები, მაგრამ დადებითად ვიღლები, რასაც როცა მოგწონს იმას აკეთებ. ბედნიერი დაღლილი. ბედნიერი დაღლილი ვარ, მაინც წუწუნებს ახში რომ მივალ, მაგრამ გვაქვს ასეთი გეგმა, 10 წლის იუბილე გვაქვს წელს. ილოცავთ? ხო. სად შეიძლება მსმენელმა იხილოს თქვენი კონცერტი? აქ დავანონსებ აქვე რომ ამ იუბილეს ალბათ კი არა,
99% ვაპირებ და გავაკეთო საქმე მოქმედო. და ეს უკვე მე გადაწყდება ალბათ სპონსორებსაც მოძებნით ცოტას და გადაწყდება სად როგორ ვის დასახმარებლად ყველაზე მეტად ვისაც დავჭირდებით ალბათ იქ მე გაკეთებული მაქვს მოხუცთან შესაფარისთვის იქ საქველმოქმედო ღონისძიება და ეხა უფრო ვფიქრობ ლეიკემი დაავადებულ ბავშვებზე ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამასთან დაკავშირებით. აი ამისთვის ემზადება ჩვენი სტუდია. 20 ნოემბერს გიხდება 2018 წლის 20 ნოემბერს 10 წლის იუბილე, მაგრამ მაისში ჩავატარებთ, რადგან ვემზადებით. ხო, მაგრამ მთელი წელი საიუბილეოა. საიუბილეო წელი გვაქვს და მიმდინარე მზადება ახალი ბავშვები, ახალი ფორმები. ქალბატონო ნანა, ველოდებით თქვენს დიახ კონცერტს და ძალიან დიდი სიამოვნებით მოვუწოდებ ყველა მშობელს და არა მარტო მშობლებს რომ თავიანთი პატარები მიიყვანონ და აზიარონ და ასიამოვნონ ამ კონცერტით არამედ დიდებსაც. მოუსმინოთ ჩვენს პატარებს, გავიგოთ რა სათქმელი აქვთ, როგორ შრომობენ. ეს ხომ აი საბოლოო ჯამში როცა ეს გამოდიან ისინი კონცერტზე, ეს ტაში დიდების ეს მოფერება რაღაც საოცარ მეცხრესაზე აყავთ პატარებს და გავაბედნიეროთ ამით ჩვენი პატარები და პირველ რიგში ჩვენ ბედნიერდებით ამით რომ ხედავთ მომავალ თაობის ასეთ ბედნიერებას და ასეთ შედეგს და ასეთ ზრდას. ძალიან დიდი მადლობა იმ შრომისთვის, რასაც თქვენ დებთ თითოეულ მოსწავლეში, ქალბატონო ნანა. მე კი ჩვენს მსმენელს ამით მინდა დავიმშვიდობო და შეგახსენებთ რომ მომავალ შაბათს ჩვენ კვლავ შევხვდებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში მაია კაკაბაძის საავტორო გადაცემით კონსტრუქცია.